აბა ერთი მომაწოდე. Ხილად. ასე. კიდე. ბევრმა თქვენგანმა შესაძლოა არც იცოდეს, რომ რეზო გაბრიაძის სცენარის მიხედვით გადაღებულ ირაკლი კვირიკაძის ფილმს „ქვევრი“ საფუძვლად დაედო ნობელიანტი იტალიელი მწერლის და დრამატურგის ლუიჯი პირანდელოს მოთხრობა. ახლა არც ფილმს ვარჩევთ და არც მოთხრობას, არც „ქვევრის“ წარმომავლობაზე საუბრობთ. თუ ამ თიხის ჭურჭელს დანიშნულება შეუცვლით, ის შესაძლოა უბედურების მომტანის გახდეს. ჩვენ ახლა ყველანი რუსი ბორნეკას „ქვევრში ვართ დამწყდეულები, ჯერ თავის ამოყოფა შეგვიძლია. დატეხვაც, მაგრამ აი რა პონტია, დატეხვა არავის უნდა. მერე კი როცა ის დიქტატურას საბოლოოდ გააფორმებს, თავსახურს ჰერმეტულად დაახურავს და თავსაც ვეღარ ამოყოფთ. მერე არ თქოთ არ ვიცოდითო, მაგრამ პრინციპში რაღაც ვიტყვით, ან იტყვით. უხაერო რუსული კუშინის სიბნელეში მხოლოდ სიკვდილი იქნება. ამ კომედიურ მოთხრობაზე და ფილმზე ღლიცინის დრო რომ იყოს ვიღლიცინებდი, მაგრამ რუსი ბორიას გრუზიაში მე პირადად ქვევრის ღვინო და ტრადიცია კი არა 2012 წლის 30 სექტემბრის საღამო გამახსენდა. ამ ჯოჯოხეთური ღამის შემდეგ 1 ოქტომბერი გათენდა სპეცოპერაცია ბავშვის გატაცება, რომელიც ენით აუღწერელი ტრაგედიით დასრულდა. გავასულ რაღაც 2 წელი და 2014 წლის 11 ივლისს რუსული პროპაგანდა დაზომბებულ მაყურებელს როსტოვის დევნითა ბანაკიდან შემზარავ ისტორიას შესთავაზებს. თუ როგორ გააკრეს უკრაინელებმა სლავიანსკის центрში 3 წლის ბავშვი ჯვარზე. Как раз тем временем датированная история, которую рассказала нам обитательница лагеря беженцев в Ростовской области. Она говорила о публичной казни. Мальчика на доске объявления распяли. წლების შემდეგ გალინა პიშნაკი აღიარებს, რომ ის რაც საკუთარი თვალით ნანახად გაასაღა, თვალითაც არ უნახავს. წარმოშობით უკრაინელი გალინა, რომლის ქმარიც ბერკუტელი იყო და კიევში მშვიდობიან მომიტინგეებს არბევდა, ახლა რუსეთის მოქალაქე და ცხოვრებას მშვიდად აგრძელებს. გალინამ ისტორიის მომგონმა და კრემლის პირველი არხის გადამღებმა ჯგუფმა საქმე გააკეთეს. ტყუილით გაბურებულ რუსებს მორიგი ტყუილი აჭამეს. უკრაინაში ომს ტყუილი 2014-ში სჭირდებოდა და 2022-ში ხომ საერთოდ. ივანიშვილის ქორმის და სლავიანსკის ჯვარზე გაკვრის მოგონილი ისტორია ერთად შეთხევით არ გამახსენდა. ამბავი მარტივად არის ორივე რუსული ტყუილია მოსალოდნელი შედეგით. მეერა რომ მაშინ იქ კოლაქში მხოლოდ ბავშვის გატაცების ინსცენირება იყო გეგმაში. არავინ ელოდა რომ ქვევრში წყალი იქნებოდა. არც რუსი ბორიას მედია მუშაკებმა იცოდნენ, რატომ იყვნენ კონცენტრირებულები მათთვის უცნობ სოფელში არჩევნების წინა ღამეს. დაავალეს და წავიდნენ. მერე დავალებად შეასრულეს რუსული დავალება. დაივლის წლები და ბარბარე რაფალიანცის დედა დროებასთან ინტერვიუში სიმართლეს იტყვის. სიმართლეს კოლაგის ჯოჯოხეთურ რუსულ ღამეზე. მოვიდნენ, გაიმარჯვეს, მოიპოვეს ხმები, მოვიდნენ სისხლიანის კამით და ფარველობენ მკვლელებსაც. ახლა მე რომ შოთა უტიაშვილის 12 აპრილის Facebook პოსტი გაჩვენოთ, ჩასაფრებული ვიქნები? არათია, ანწუხელიძე პიარისთვის არ მომკვდარა. ბარბარე რაფალიანცი დაიხჩო პიარისთვის. 2012 წლის 30 სექტემბრის საღამოს არავინ იცოდა რომ ქვევრში სადაც ბავშვი პიარისთვის გადამალეს, წყალი იდგა. ჯოჯოხეთს არაფერი მოასწავებდა. ახლა 2025-ია და რუსმა ბორიამ წყალიც ჩააყენა იმ ქვევრში, სადაც საქართველო გრუზიად უნდა რომ ჩაახჩოს და რომ დაბეჭდავს გაზსაც გაუშვებს, ბოლომდე გასაგუდად. ის რომ რუსი ბორია ამ ერთდროს სახელმწიფოს ბოლომდე გაანადგურებდა და რუსულ ნეხვში ჩააბეტონებდა, არასოდეს დაუმალავს, არასოდეს. რუსულ გეგმას კოლაგის ქვევრის კოშმარის ღამიდან ნაბიჯ-ნაბიჯ მიხვებოდა. ორ დღეში 28 აპრილს წელიწადი გახდება მას შემდეგ, რაც მან ზუსტად იმ ადგილას, სადაც მისმა მარბიელმა რაზმა ანტისაოკუპაციო აქციების მონაწილეებს თავპირი დაულეცა, ზუსტად იმ ადგილას, სადაც მისი მეგობარი გენერალი ლებედი და ამ ჯალათის მეგობარი როდიონოვი 9 აპრილის ღამეს ქართველებს კლავდა, ღიად განაცხადა, რომ მისი ვექტორი რუსეთია. არ დაგლით მისი რუსული ტრაქტატით, მხოლოდ ერთი მთავარი ანტიქართული, ანუ რუსული თეზისი. ყველა ასეთ გადაწყვეტილებას გლობალური ომის პარტია იღებს, რომელიც ნატოზეც და ევროკავშირზეც გადამწყვეტი გავლენით სარგებლობს და რომლისთვისაც საქართველოსაც და უკრაინასაც მხოლოდ საზარბაზნე ხორცის ფასი აქვს. მათ ჯერ 2008 წელს საქართველო დააპირისპირეს რუსეთთან, ხოლო 2014 და 2022 წლებში კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში უკრაინა ჩააყენეს. აპრილის რუსული თეზისების შემდეგ იყო სპეცოპერაცია ბოდიში, რომელიც აუცილებლად უნდა დასრულებულიყო ანწუხელიძის ახალი მკვლელობის მცდელობით. რუსი ბორიას ჯალათიამ და ირაკლი რუსმა რუსული დავალება ზედმიწევნით შეასრულეს. ყველა ბავშვი ჭირდება თავისი მშობელის სახლში და არა
უაზროდ განწირული ვიღაცის პიარისთვის. რაც თქვა იაცოლოგიანმა არის აბსოლუტურად ზუსტი. ეს არ იყო პიარი. აგენტურის ღალატს შეეწირნენ ჩვენი გმირები. და ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ ჩვენ მომავალში და სწორედ ამიტომ ვიცავთ კბილებით საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. ჩვენ არ გვჭირდება ახალი გმირების გაჩენა. ანუ ამ რუსების რუსული ლოგიკით რა გამოდის, რომ კოლაგის წინასაარჩევნო სპეცოპერაცია პიარი არ იყო და ანწუხელიძის თავგანწირვა სამშობლოსთვის, სახელმწიფოსთვის, მომავლისთვის სხვისი პიარი იყო? რუსებმა ვინმე ირაკლი ნათიამ ანწუხელიძე გაასამართლეს და აფრასიზები გმირად გამოიყვანეს. ანწუხელიძე მათთვის მთავარი პრობლემაა, თუ არ იქნება ანწუხელიძის გმირობა, მათი ღია ღალატი სამშობლოს სახელმწიფოს ღალატი ლაჩობა, მეგობრის მტრად და მტრის მხსნელად გამოცხადება ასეხილული აღარ იქნება. რუსები ქართლის მეხსიერებიდან ანწუხელიძის გაქრობას შეძლებენ, უფრადულად დაიჭერს მშვიდობიან მომიტინგეს გრუზინი მილიციელი, აი ესე როგორც დამპალ რუსეთში იჭერს. Я просто хотела спросить, как вы думаете, если здесь просто сказать два слова, меня за это сейчас арестуют или нет? Вас уже задерживают. გმირობა ვაჟკაცობა ადამიანობა გააქრო რეჟიმმა, მერე მოძალადე პოლიციელი სულ ადვილად შეიძლება დააწინაუროს გორია რუსის კარის მინისტრის მოადგილედ. გრუზიას რუსული მილიციის ზედა ეშელონებს 11 მოძალადე ხავს. ეხა ამ ბიჭს დაიჭერენ, იმიტომ რომ ესე მიანიშ. ვინმე მესხმა თავი გამოიშინა, ჯერ ხარებას ვერ აჯობა, მაგრამ კი დაწინაურდა. იქნებ იმიტომ, რომ არარსებული უმრავლესობის ლიდერად წოდებულის მეგობარია. იქნებ წინასწარია და ახლა ვითომ მინისტრს უნდა დაელოდოს ადგილზე. არის ვახო-ვახოს მამუკარმა ჩაანაცვლებს, ვიღაცა ხომ უნდა დახვდეს. მაგრამ ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება ჯალათების თავკაცი, პირველი რუსი მილიციელი. ეს არ არის თავარი ის ფილოსოფია, რა ფილოსოფიითაც ახლა რუსი ბორეკა მართავს გრუზიას. ვინმე მესხი არავინ არ არის, რომელმაც ქართული მილიციის ერთ დროს ღირსეული მუნდირი ჯერ ახალგაზრდების სისხლში, შემდეგ კი რუსულ ნეხში ამოთხარეს. ეს თავდახრილი კაცი იცანით, შესაძლოა ვერ იცანით, თუ ვერ გაგახსენებთ. ყველაზე დიდი ბიუჯეტის მქონე ივანიშვილის ვითომ მთავრობის სამინისტროს მმართველი იყო. დიდი ხანი ეჭიდავებოდა პრემიერად წოდებული და ახლა როცა მოქმედი ირაკლი მთავარი რუსი გახდა, ყველაფერზე ხელის მომწერად იკუთხა, ქარსელაძეც ააფეთქა იმ ბურჯივით, ქარსელაძემ რო ააფეთქა დაუსრულებელ რიკოთზე. და კაცმა თამა და მომღერალმა რუსი ბატონი მესიად გამოაცხადა. ნელბედოვის ჯამს ღმერთი ქვეყანას მოულენს ხსნელს და ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ ასეთი ადამიანი ღმერთმა მოგვივლინა. არუშელა, თუმცა ისევე როგორც ვინ იქნება რუსი ბორიას კარის რუსული მილიციის თავკაცი ვახო-ვახო თუ მამუ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვინ შეახრამუნებს ხალხის ფულს დაუსრულებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებში. თავარი ხომ ქართულს, ანუ გრუზიას ფილოსოფიაა. ეს არასაც დღეს ვაკეთებთ. ის პუძი არის და სხვანაირად არ შეგვიძლია. ანუ ის ბორენკა და ბორენკა, ანუ რუსეთი და რუსეთი. და თუ გინდა რომ წარმატებული იყო, უნდა დაარბიოთ ზემო უთვალთვალო გაიტაცო აგინო, გაუპატიურებით დაემუქრო, თვითითრიო, ცრუ მოწნე იყო. ანწუხელიძე გაასამართლო, საქართველოს წინამდებ იბრძოლო, სახელმწიფო გაუქმო და რუსეთის გუბერნია დაქციო. ფრიდომ ჰაუსის 2024 წლის ანგარიშით საქართველო ყალიბდებოდა ნახევრად კონსოლიდირებულ ავტორიტარულ რეჟიმად. ახლა კი თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ივანიშვილი სრულად კონსოლიდირებული, სრულად ავტორიტარული ანუ დიქტატორულ ტერორზე, დაშინებაზე, ძალადობაზე მდგომი რეჟიმია. რუსული რეჟიმი აი ესეთი, როგორც რუსეთშია. საქართველოს ხომ ახლა ყვარყვარეს ციხე კი არა, ქვევრია რუსული კუშინი, რომელსაც თუ მიუშვეთ, მალე საბოლოოდ dalukავს.
ივანიშვილი ახლა რუსულ ჩიხშია და უარეს იზამს. მე რამდენად ვამბობ ამას, სათვალავი ამერია. ინფორმაცია კი არ მაქვს, უბრალოდ რეჟიმის არსი და ანატომია ასეთი, რასაც ამბობს თუ გავუვიდა გააკეთებს. აკითხვა აპრილის თეზისებისას იანუკოვიჩი ან შევარდნაძე არ გეგონოთო. ანუ შევარდნაძესავით სახში კი არ წავალ მშვიდობიანად თუ ამას ხალხი მოთხოვსო. იანუკოვიჩი დამიზნებით გესვრით და კი არ გავიქცევი რუსეთში. ბოლომდე გესვრით. რუსია და გაისვრის დავალება შესასრულებელი აქვს. დავალება კი ჯერ კიდევ 2012 წლამდე მიიღო. მერე ტვინების მოთვინიერებაზე იმუშავა, პროპაგანდა გააძლიერა. ორსკამზე ჯდომით გადააგორა, რეპრესიები ნელ-ნელა შემოგვაპარა. საქართველოს წინააღმდეგ არის ანტიქართული ქმედებების მცირე, მაგრამ აუცილებელი ქრონოლოგია. 2021 წლების პოლიტიკური კრიზისის განსამუხტავად ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი თბილისში ჩამოდის. გახარია გადამდგარია. ღარიბაშვილი პრემიერის პოსტზეა. მელია უკვე დაკავებულია. დღეს თამამად შემეძლია ვთქვა, რომ რაღაც ისე არ წავიდა, როგორც იქ მოსკოვში უნდათ. რა თქმა უნდა, რუსი ბორეკას კანტორაში იციან, რომ ოცნება და ოპოზიცია შეთანხმების ხელმოსაწერად მზად არიან. ხელმოწერა 19 აპრილს გაფორმდება, თუმცა მანამდე სად იყო და სად არა რუსეთის საგარეო დაზვერვის შეფმა ნარიშკინმა ღია განცხადება გააკეთა. მაშინ ძალიან ცოტა თუ მიხვდა, რომ ეს ივანიშვილისთვის გზამკვლევი იყო. რა და როგორ უნდა გაეკეთებინათ. საქართველოში წესრიგის დასამყარებლად ამერიკელები აპირებენ ოპოზიციის მხარდასაჭერად სისტემურად იმუშაონ და ამავდროულად შეარყიონ ქართული ოცნების პოზიციები. შეერთებული შტატები ევროპელ პარტნიორებსაც განაწყობენ ქართული ოპოზიციის მხარდასაჭერად. ვაშინგტონი აგრძნobildებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ თეთრი სახლის შემდგომი დამოკიდებულება თბილისისადმი განპირობებული იქნება საქართველოს ხელისუფლების მზადყოფნით ზუსტად მისდიოს ამერიკის მითითებებს. საქართველოს მაგალითი თვალსაჩინოდ მოწმობს, რომ ცალკეული ეროვნული ელიტების მისწრაფებას გაინაღდონ ვაშინგტონის მფარველობა მიმდინარე ამოცანების გადასაწყვეტად, სწრაფად მიჰყავს ისინი დე-ფაქტო სუვერენიტეტის და დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარების დაკარგვისკენ, როგორც საგარეო არენაზე, ისევე ქვეყნის შიგნით. მოგვიანებით 2023 წლის 2 მარტს პროპაგანდისტულ ტელევიზიაში მორიგი ჩამოჯდომისას რუსული კოშმარის მაშინდელი პრესდაწელი ასეთ რამეს იტყვის. მარტივად განმარტავ, ისინი გააკეთებდნენ იმ ყველაფერს, რასაც ჩვენგან ითხოვდნენ და ეს აუცილებლად გამოიწვევდა ესკალაციის იმ ხარისხს, რომელიც დამთავრდებოდა თბილისში ტანკების შემოსვლით. ეს იყო მათი სცენარი და საბედნიეროდ არ შედგა ის სცენარი, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაში იყო ჩადებული. ანუ რუსი ირაკლის რუსული ბოდვა თარგმანში ასეა. შარლ მიშელის დოკუმენტი, რომ შეგვესრულებინა და ავტორიტარიზმზე უარი გვეთქვა, ძალაუფლებას დავკარგავდითო. 19 აპრილის შეთანხმების სამხრივი ერთგულება ჩვენი პარტიისთვის შეურაცხყოფელია და ამგვარ უპრინციპობას ჩვენ ამომრჩეველი და 2021 წლის 28 ივლისს რუსულმა კოშმარმა შარლ მიშელის შეთანხმება სამხრივად დატოვა. ერთ თვეში კი 31 აგვისტოს რუსი ბორეკას მაშინდელმა ირაკლიმ ანუ ღარიბაშვილმა ევროკავშირის ფინანსურ დახმარებაზე უარი განაცხადა. ნარიშკინის მითითებების სისულეში მოყვანის შემადგენელი ნაწილი 5 ივლისის პოგრომი. ვანდებულები ხართ იზოლატორ პარლამენტის მაშინდელ თავმჯდომარეს კუჭავას ივანიშვილის ღარიბაშვილის პოგრომშიკებმა ევროკავშირის დროშა თავზე დაახიეს, ცხვირწინ დაუწვეს. ახალი წლის წინა დღეებში კი 20 დეკემბერს კუჭავა თანამდებობას დატოვებს და მის ნაცვლად სულ რაღაც 8 თვით თავმჯდომარეობას თავაკვაძე მოერგებს. მას კი პაპუაშვილი ჩაანაცვლებს. გავრილოვის ღამის ერთ-ერთი მოწყობის კობახიძის შემდეგ ქართული პარლამენტარიზმის ისტორიაში ყველაზე რუსი, ანიკე მასზე რუსი თავმჯდომარე. ყველა დიქტატორულ კანონზე ხელისმომწერი ბოლო აღიარებულ პარლამენტში და ახლა არალეგიტიმურ რუსულ ეგრეთ წოდებულ პარლამენტში. პაპუაშვილმა რუსობაში ყველას აჯობა. რეჟიმის რუსობის კიდევ ერთი დასწორება რუსულ ავანსენაზე ალტიფოს და კონსერვატორების დაბრუნებაა. ეს ის ალტიფოა ღარიბაშვილის წაქეზებით, ხალხი რომ უმოწყალოდ სცემა და დაასისხლენა. მათი მიერ სასტიკად ნაცემი ჩვენი კოლეგა ოპერატორი ლექსო ლაშქარავა 11 ივლისს გარდაიცვალა. ეს არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატია. დემოკრატიის სათავეზე მდგება. აუმაღლეს წევრებში. რუსული რეჟიმი კლასიკურ რუსულ პროპაგანდისტურ სტილში ლექსოს გაშავებას შეეცადა. დროზე ადრე გათავისუფლდნენ ლექსოს და მედიის სხვა წარმომადგენლებზე მოძალადე პირები. მაგრამ ახლა რასაც გავიხსენებ, უკვე აღარ ვიცი კოლაგის ქვევრზე ჯოჯოხეთური ამბავი არის თუ არა. რეჟიმმა მისივე მარბელი რაზმების ცემით მოკული ადამიანის ცხედარი დედას სახლიდან მოსტაცა. 5 ივლისამდე იყო 20 ივნისი, გავრილოვის ღამე, კობახიძის ღამე, ან თუნდაც პირდაპირ რუსი ბორენკას ღამე, რომელზედაც ვერა და ვერ თქვა სრული სიმართლე, მაშინ თვალთხარიამ და ახლა ოპოზიციური პარტიის ლიდერმა გახარიამ. არა, მე უბრალოდ კითხვა დავსვი. კითხვებს საქმეშო.
ამავე ადგილზე იყო ანტისაოკუპაციო მშვიდობიანი აქციების დარბევა, ლექსოს ისტორიის გამეორების მცდელობა, როდესაც არაერთი ჩემი კოლეგა სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. უსიბორეკას რუსულ რეჟიმს ორი სადამსჯელო რასმი ყავს: ოფიციალური ხარებას მარბელები და არაოფიციალური ალტინფოს პოგრომშიკები. ამ უკანასკნელებმა ამ ადგილას რკინის ჯვარი დაგვიტოვეს, რომელსაც არაფერი აქვს საერთო ქრისტიანობასთან, რწმენასთან, სიყვარულთან. ეს ის რომის იმპერიის ჯვარი, რომელზეც ძირითად შემთხვევაში სისტემის მოწინააღმდეგე მებრძოლებს, ანუ დისიდენტებს საჩვენებლად აკრავდნენ. სადამსჯელო რიტუალს ატარებდნენ. სწორედ ეს რიტუალი დააბრუნდა სისტემამ შავრაზმელების ხელით, პარლამენტის წინ აღმართული ჯვარით. პარლამენტის წინ აღმართული ჯვარი კი დაცლილია შინაარსისგან და გახდა კიდეც ივანიშვილის გრუზიის ფსევდოსარწმუნოების, ბატონის მორჩილების და უთანასწორობის ხატი. ეს იმ ჯვარს მაგონებს რუსულმა პროპაგანდამ, რომ ფეიქ ნიუსის მთავარ ატრიბუტად აქცია და ზედ გამოგონილად 3 წლის ბავშვი გააკრა. ვიცი სიტყვა გამიგრძელდა და ბოლოს ერთი ძალიან კარგი ადამიანის, კარგი მოქალაქის და თავის საქმის პროფესიონალის პოსტი მინდა შემოგთავაზოთ და არა იმიტომ, რომ ის ჩემი მეგობარია. რომ მოისმეთ კიდევ ერთხელ გაიხსენეთ რეჟიმის ნაცემი დასისხენებული თქვენი მეზობლები, ახლობლები, ყოფილი და მოქმედი თანამშრომლები. გაიხსენეთ რუსული რეჟიმის პატიმრები, რომელსაც მხოლოდ იმიტომ ემუქრება დიდი ხნით რუსულ კავშირში დატყვევება, რომ რუსეთის მონება არ მოინდომეს. გაიხსენეთ მათი თვალწრემლიანი დედები, გაიხსენეთ მზია ამაღლობელი, რომელსაც რეჟიმი განსაკუთრებული სისასტიკით სჯის. ბარბარე რაფალიანციც გაიხსენეთ, რომელიც ახლა სკოლაში უნდა დადიოდეს, მაგრამ მან უდანაშაულო სიცოცხლე ქვევრში დაასრულა. სიმბოლოებში დაკარგული საზოგადოება, როდესაც სიმბოლო კარგავს კავშირს საკუთარ არსთან, ის კვდება. აღდგომის მისტერია სიცოცხლის გამარჯვებაა სიკვდილზე. ადამიანი, რომელიც სიმბოლოებში დაიკარგა, გრამატიკაში ეძებს სიცოცხლეს, აღდგა თუ აღსდგა. მაგრამ სწორედ გრამატიკულ და პოლიტკორექტულ ფორმებში იკარგება სიმართლე და თანაგრძნობა. როდესაც შენს თვალწინ უცნობ ადამიანს ჩაგრავენ, უსამართლო დევნიან, მთავარი გადაწყვეტილება ის არის შენში ვინ გაიმარჯვებს. მხდალი, რომელიც თვალებს დახრის და გვერდსაულის, თუ გული, რომელიც ვერ მოითმენს და დაეხმარება. ეს არჩევანი იმ ჩაგრულისთვის კი არა, შენთვისაა გადამწყვეტი, შენი მომავლისთვის, შენი არსებობისთვის. გოლგოთას მისტერია ეს არ არის მხოლოდ წარსულში მომხდარი ისტორია. ეს ყოველდღე მეორდება შენში და არჩევანი შენზეა. შეეწინააღმდეგები სიკვდილს სიცოცხლით, თუ დამსგავსები იმ მკვდარ სიმბოლოს, რომელმაც საკუთარი არსი დაკარგა. ახლა თქვენი გადასაწყვეტია დაელოდებით, როდის მოხუპავს რუსულ კავშირს ბორია და შიგნი გაიგუდებით, თუ შეეცდებით ქვევრი გატეხოთ და სამშვიდობოზე გახვიდეთ.